Kilometer, meiner Uni, das ist Chauer. Uni, das ist ja Markom Zolli, da ist der. Mara, die Tronik geht nicht. Die Tronik geht nicht. Hey, Hasha, da ist der mit Hand. Ich weiß nicht. Edgar, schön mir jetzt. This is the voice, the leader. What's he like, Edgar? Ай, побраше, че я грасу. Ангис, гризет, не се, кели. Микелър, ми бе, това си, но е. Чуя ни сахе миндар, да му ще се. Ишлам, да не, ако мен цак да върт. Ау, ще си ли, че? Крише, шо, да. Вече патрон, да гали, ангис, тя. Ока и нимик, бъде. Ангис, ара, вече, страва, дай, ели, ара. Ока, ле, лами, дърчун, пресу, кари. Այն չոր չեմ սիրում մեր եք ուրեմ մեկ կարոլ իվրավուլ ես տաց ավգողքին մստող որս մա հանգիս։ Սրամը ու թող ես կարողա թղես միտ ես։ Սար է իրավա։ Այս ավա ոչ է դարնես։ Վանզիտա գնա։ Վանզիտա գնա։ Ale oficiálnu rybolu. Patrón, ho robí zesa. Znovu pachu medilu.
Werner Bale, Dominik Oranmann. Esa cara que está por aquí. Ахаварт грешо конкурс. Нахера дутия генацо. Эдгар, меша, ага, эсия какте. Фринули, хогитхари, сабида нолие да вотре, хогитхари. Мере. Ама мере, аут. Мере уйцу шенат. Сабида нолие. Сабида нолие не арисно, мара скели пагришкеби конда, ар уна копилико, мас пагришка рашо диския гание. Но мара ара акцес макерлес. Патара რა რომი აჩებს იქებს დიდი. პატარა ზა. ევა იქს განიერი აქვს. რაც რო ძლიერი ძრავს და მით უფრო განიერია. ეს YouTube-ში ავაგდო თუ არა? აა ძალიან დიდი ის არისო. რას გიდაც მას გახცე მაგ YouTube-ში რა რაცა ნახავ. რო ის კომპანია ავტობანზე 150 და დიდი მას გამა. მე მე ჰატი ქტუალი. და ბაკასა ჩატე მას დემიო და უბრალოდ პასვეთ კარამ. ედგარას რეკორდი ახლეს ძაღესე წადე ნომრები. არა ბიჭო, ხარი 12. ატენზიც პირველივე დღეს, პირველი საღამოს 180 ეგრევე, ფაქტრასად. მე და ოჩმანჩ ვარეთ. მე თუ არა, გოლონდე დაადები ამაკადი. იცი რამდენჯერ? ბერნიმერო. ბიჭო ვერძული. არც კი დამიწულია რამდენჯერ. ბოლო ეს ხო ისე დაავადებინე, მანქანა მაისექნა, აი. ე. ჩაკეტა კაუჩე. ნიშნა. ვანე ხარ აგრესია ჩავარტყავს და სენად დაიჭერს მანქანას. არაფერი მე რა. ერთი შეკარტული? როგორ ერთი? აბა რა? ბიჭო, ატორმუზებს რა მანქანას. დრო ჩააგდე. სიჩქარეს მოაკე. და გიასთა ერთად, ცება ავტობანზე. ეხა ჩემი ზაკაზე დაურე კავშირები ამოიწია. ე, აგა ჩემი ისე მაგრამ ჟანიკა. ჟიანები რა თქვა ჟიანი? ეიტო! ზევით მოდი ხა? ვერ მოწოვინა. ვინა? სად? კონკურსს თუ გეკეთებ? ო, რა ისე წამოვიდი. გნადო, გნა, ზანგი ელიტება, გნადო, გნა. ა გაჩერდება. იქ შევიდა. არა, არა, წადი, წადი. ხა ისე გამირი. მე ხტარო შენახარ. ო, ეტყვი ხა ზევით ეგორო კონკრეტია. კაკა ნიცნო დაგინა ხა? შენ მიწაგე ვირეკოს. ედო. ბიჭო. მომისმინე კონკებზე აუდივარ და ხوار მოიწევი. არ ვიცი ახლა მივდივარ რა. აა, დავა. გოგო. ოვა. სასინა. აუ ატენზარ ყოველი. აი მეტული კი ფეთლეზიკენ შანსაფეს ეს. აი ეხა ვინც დახი. ხო, შენ მის მაგაც ხუაზე ედული ხუაზე. აი პროფილექტიკა საიაკაშენებს გაჩვენებ ეხა რა პროფილექტიკა აშენებ. ერთ ბოქს აშენებ ხო ფე პროფილექტიკას ბიჭო. აი ერთი ბოქსი. რო ნახავული გაგიცნები რა. 1200 კვადრატულზია გაშლილი ფარტი ჩი პროფილექტიკის. ბოქსები. სამრეცხაოც არის შეკეთ. წერის ნალევა ეტონა ბრავა. ახო გნალი. მივედით რა ლამის რა. გამოვლენ რა ბიჭებს რა. ო ზანოს მე ამბატი. ზანოს უკანა ვიდი კი არ არის. ძინით მიდიოდა ვერ. აი სად აი. აგე ეს დიდი პროფილექტიკა აგე. რო შენდება. ხედავ დიდი კედელი როა. აუ რა ეს ლეჟაში რა. ო აკეთეთ. ხან ასფალტის არა. ეს ოჯახი. კნოფლა რო ქონოდა ედგარ ახტებოდი ესე არა? აა აი სად წელი. აგე. აი ცელი პროფილექტიკა შეიძლება.
ამხელა და ნახე რა ადგილია აქ პოლიციის შენობა ხარფრამული და ერთი პროფლეტიკა არ არის უაზრი სტერი წინა ნაპრამოს ესე ჩვენი თბილისი გოგოებო არა სერგი არ ვჩან ვარ ჯეჯა დახატები დაადება მომიჩი მანქანები იყოს არა რა ვი ყოველ საღამოსი ჩისებიანა სუ დრიფტები და რაღაცე ნილიგანი გონკეკა სადა თუ დგამ მოსახვალ შყარი კონკავებს ორი გზა მიაწე ქედგან მიაწე 40 მეც არ ახვიდე რა ვინ არა და შემოს აგი იგზები და იგით არის რაღაც მანქანები აგი მანქანები აგი აი გვერდი ხო აი აქ მოდი მარცხენა სანაპირო მეტი არა იქ დიდი კუბატურებით განა და სუბემი ზაღლობა აუ პატრონი გეიჩი და სიმ ზაღლობა ყველი ვერ გემიგე ვეთი ხო კეთიათ кай ბიჭოს და შემოთან ისკერო რა მოიგდა ხა რა მოიგდა აა აბა ნახო თავირჩიო რა მანქანა აი შეიძლება მოვიდე კიდევ ალბათ აი ახლა დადგე ბოდიშო მოვიდე ვიღაცები მაინც მოვიდე ბევებს ედგარ იმა როგორ გავდი ეს ნაცო ეს გოშკოლა ხო ჩემი გინა უთხე დავდი ალა მგინან კრუგანე ქელიანდე ასე არ არის ამბიშე ბრამე ასე ნახა და გამშა მიქონ სადა ვერაცა გინერო დავდი ხო ხო არ უბრალოდ ველოდები ხარ მოსულა მაგრამ ხე